Gocha Ingorokva sa universiteto klinikam ertzliani proyektis parklebshi mteli sakartvelos mashtabit mosakhleobis upaso samedicino gamoklevebi imeretidan daizgo. 3 ivlis kliniki svadasva profilis magal kvalifitsiuri ekimebit dakomplektebuli gundi dqebulshi imqopeboda da mteli dghis manzelze munitsipalitetis mosakhleobas upaso konsultatsiebtan ertat svadasva sakhis samedicino gamoklevebs utarebda. Акциис парклебში პაციენტებს მედიკამენტებიც გადაეცათ. Ამ დღეს ტრიბულში ჩამოვიდა კლინიკის დირექტორი გოჩა ინგოროყვაც. Აქვე იმყოფებოდნენ იმერეთის მხარის გუბერნატორი ზაზა მეფარიშვილი და ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა წარმომადგენლები. Მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა უთხრა როგორც კლინიკის ხელმძღვანელობას, ასევე ყველა იმ ექიმს, ვინც დღე ჩამობრძანებულია, როგორც ვიცი, ეს არის 13 სხვადასხვა პროფილის მაღალკვალიფიცირებული ექიმები, მაგრამ არტო უფასო სამედიცინო შემოწმება იქნება, არამედ იქნება მედიკამენტური მედიკამენტებით დახმარება. მოვედით ორი მხრივი ესეთი ინიციატივით, რომ დაუჭიროთ ხალი ამოწყოს და მისირწმენა უფრო გავზარდოთ რომ მას იმედი ქონდეს რომ მას სწორად კურნალობენ მეორე ექიმსაც დაუჭიროთ მხარი რომ თუ მას რამე ჭირდება დავეხმაროთ თუ არა და ის რაც მან თქვა რაც დაუსვა თუ ეს ყველაფერი სწორია და ბევრ შემთხვევაში სწორია და ალბათ გააჩნია ის ინფრასტრუქტურა და თვითონ ტექნოლოგიების განვითარებას რომელიც სამწუხაროდ ძალიან ძვირიჭდება და ჯერ არ არის და არც არის საჭირო რაიონში იყოს ერთეულ ამოწყობებზე ისინი თვითონ ჩამოვიდნენ ქალაქში და აი ამ მისიით ჩვენმა სამწუხაროდ გადაწყვიტა თავისი ხარჯებით თავისი ინიციატივით ეს გაიგეთ პირველი აღმოჩნდა თქვენი რაიონი სუფთა ჰუმანიტარული დახმარება ურთიერთობა მოსახლეობასთან და ჩვენთან თვითონ ბატონმა გოჩამ აღნიშნა ჩვენ ძალიან კარგი დონის ექიმები ვართ რაიონში აი ამასაც აქვს მნიშვნელობა პოპულარიზაცია შემდგომი დობა პაციენტებს მეთვლება ეს არის ძალიან კარგი დღე ონკოლოგთან ვიყავი და ძალიან კარგად მიმიღო ძალიან კმაყოფილი ვარ მართლა ძალიან ყურადღებიანი არიან და სამ ექიმთან ვიყავ უკვე მისული და ძალიან დიდი მადლობები ვარ და მეოთხესთან ვიცდი ახლა ეხოსკოპიაზე და მე ყელყურთან ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა წნევები მაწუხებს და დამინიშნეს წამალი დაიწყო მომიხდება რა ვიცი ნახოთ პროექტის ფარგლებში კლინიკის ხელმძღვანელობა მსგავსი სახის აქციის ჩატარებას ტყიბულის შემდეგ ბაღდათის, ვანისა და თერჯოლის მოსახლეობისთვის გეგმავს. პროექტის მიზანი კი საქართველოს რეგიონებში დაავადებების პრევენციისა და დროული დიაგნოსტიკის ხელშეწყობაა.